თუ გესმით ჩემი ხმა? კი, კი, მესმის, მოგესალმებით, ნიკა. როგორ ახართ, ნიკა? თუ ხართ ჯანმრთელად, თუ არის ყველაფერი წესრიგში? კი, კი, მადლობა. უარესად, ბევრად უარესად შეიძლება ყოფილიყავით, წარმოუდგენელია, ნიკა, ალბათ თქვენ მომაყურებლობა უკვე იციან რა მოხდა. მართლაც ენით აღუწერელი ხა მთელი ამ ერთ საათის განმავლობაში. მოგიყევი ნიკა, მაინც მოკლედ რო გქონდა იმისთვის, რომ ეს ამბავი მოგვეყოლა პიევში. მოდი მოგიყევი შენ რა ხდებოდა, ვინ დაგესხათ თავს, როგორ რაღობით, რატომ, სად და რა ხდებოდა ზოგადად? მოკლედ მოგესალმებით, რომ ვარ გდანის მაჟორიტორობის კანდიდატი, გდანის რაიონის და ნუ ახლა ძალიან დიდი მოეხსენება, რომ იგებთ პრაქტიკულად პირველი ტურით. ეს ამბავი მოეხსენება ყველას გაყალბებული კვლევების გარდა. ამის გამო რო ხდება ეს ყველაფერი, ხვდებით. მერე დიახ და არის ნუ მოკლედ ამ რაიონში ახლა მუხიანი შემოდის გდანი თავისი მიკროებით და ავჭალა და ახლა დღე გამოშვებით, ხან ავჭალაში ვარ, ხან მუხიანში ვარ, ხან გდანში ვარ. ხო დღეს ვიყავი მთელი დღის განმავლობაში ავჭალაში. კონდა სხვადასხვა შეხვედრები დღის 4 საათიდან ვიყავი ავჭალაში და ბოლო შეხვედრა მქონდა იქ, საიდანაც ახლა მე თქვენ გერთვებით გდანულაში. მერვე კორპუსის მიმდებარედ, აი ამ სკვერში, სადაც უამრავი ადამიანი იმყოფებოდა. ბებია, ბაბუა, შვილიშვილი, არ ვიცი, ჩვენი მომხრე, ჩვენი არ მომხრე, არ ვიცი, აი ეკლექტური საზოგადოება იყო, ძალიან ბევრი ხალხი, დაახლოებით 150-მდე ადამიანი იყო და კამპანიურად მუშაობდით. დღეს ჩვენ აი ჩემ მეგობრებთან ერთად, ახალგაზრდა მეგობრებთან ერთად ბუკლეტებსაც ვარიგებდით და აი ჩემსგან ხელმარცხნი ვიდექი, ვესაუბრებოდი 4 ძალიან სანდომია ქალბატონს, რომელიც აი პანჩატუში ისხდნენ და ანუ სრულად მოულოდა თავი და ვერ მიხვდის იმათლე გითხრათ, მაგრამ ნუ როდესაც 5-6 რაღაცა ნივთი დაეცა ფეხებთან და პანჩატურის თავსახურზე ერთი ლამპიონს მოხდა, ნუ დავინახე რომ ქვები გვესროლეს, ნიკა, აი ეფიცებით, ეხა არ მჯერ რა, საიდან ხდებოდა ეს ამიმართული რა არ მინახავს ადამიანები? არ ვიცი, კორპუსის ჩვენ ვეჭუთო კორპუსის სახურავიდან, აი ეს ორი ქვა ასეთ ისოლეს 5. აჰა. და წარმოგიდგენიათ, ეხა ეს ქვა ნებისმიერ ადამიანს რომ მოხვედროდა კორპუსია და დაზიანებული ვერ იქნებოდა, ნიკა, რო ყოფილიყო ეს ქვა ვინმე თუ მოხვედრებოდა, ფატალურად დამთავრდა, სულს დავლევდით აქ, ტვინს დავანთხებდით აი ამ ქვაფენილზე. და წარმოდა ჩემს გარდა, კაი, მე მესოლეს დამიზნებით, სადაც მე ვიდექი, უამრავი ხალხი იყო, გასაგებია რა, რომელი სნაიპერი ის იყო, მაინდამაინც ჩემ ხო ტორათავს გაარტყამდა და სხვას არ მოხვდებოდა. ხო? ნიკა, თუ არიან მან ადამიანები, ვინც შენ გარდა დაადასტურებს ამ ფაქტს და ვინც მომწრე იყო ამ ფაქტის, აი ადგილზე თუ არიან ეგეთი ადამიანები? თქვენი ტელეკომპანიის ჟურნალისტები იყვნენ, ჩაწერეს, ბუნებრივია ხოლმე გაშუქთა უამრავი ადამიანი, არა 10, 20 და 30, 40, 70 ადამიანი. და ეს ყველაფერი უბრალოდ იცით რითი არის განპირობებული? ერთი რომ ვიღაცა თავგაცხელებულა ქართული ოცნების აქტივისტო, რომელიც ნერვიულობს, იმიტომ რომ ქართული ოცნების штаბში ნერვიულობენ, მართლაც აგებენ, ეხა ოდენამ მეტნაკლებად ობიექტურად განწყობილი გდანელი მუხიანელი ან ავჭალელი რო გააჩეროთ, განწყობებს მიხვდებით აქ რა ხდება და ოპოზიცია იმარჯვებს აქ პირველ ტურში, განსაკუთრებით პირველ ტურში გამარჯვების შანსი მაშინ გაიზარდა, როცა ვარ საერთო ოპოზიციური კანდიდატი და ყველა ოპოზიციური პარტია შევთანხმდით ერთ მაჟორიტარულ კანდიდატზე და ბატონი კობიაშვილი უბრალოდ პირველივე ტურში მარცხდება, აქ მეორე ტური არ იქნება, ხო? და წარმატებული კამპანია გვაქვს, სამთვე ნახევარი ვარ ამ კამპანიაში და ეხა რატო გოლნიშიც რა არის ეს არ ვიცოდი, ეს არ ვიცოდი, პირველი არც მეორე თავდასხმა რა ხდება და ეგ იმას ყვანიშავს რომ მარტო მან დამარცხდება ქართული ოცნება პირველ ტურში ან ზოგადად? არა, ეს ნიშნავს პირველ რიგში იმას რომ ხელისუფლება ვერ იაზრებს რასაკეთებიებს ვიღაცა თავგაცხელებულ ადამიანს, აი დაუშვა და ქვა მომხედროდა თავში ან ნებისმიერ ადამიანს და მომკვდარიყავი ამით რა არჩევნებს მოიგებ და კაცო ქართული ოცნება? ვეღაც ფიქრობენ ისეთ სპირალში არიან შესულები, ნიკა, ვეღარ ხვდება ის ქვა შეიძლება ქართული ოცნების ხარდაჭერასაც მოხედროდა აქ ბავს ან დედას ან მამას ნებისმიერ ადამიანს, ხო? მაგრამ შიშისგან აცახცახებულები არიან. 8 წლის თავზე ბევრმა გაიგო უკვე რომ მილიარდერის ხელში ამ ქვეყანას პერსპექტივა არ აქვს. და შეცდომაზე უშვებენ. არც კი გაიაზრა, რას აკეთებდა ის, ვინც ეს დაავალა,
ვიღაცას და ის ვიღაცა ვინც ისრო და იმანაც ვერ გაიაზრა და ბოლნიშიც ეხა იგივე ვითარება იქაც აგებს პირველ ტურში. ხელისუფლება და ეშინია. Да ეს ასე იქნება ხელისუფლება როცა ქვას გესვრის, როცა იმისი თავი არ აქვს, რომ დებატებში დაუსხდეს ქართული ოცნების წარმომადგენლები დაგვისხენ ოპოზიციურ პარტიების კანდიდატებს, დებატებში შემოვიდნენ, შეყუშულები არიან ტელეკომპანია იმეჩი, შეყუშულები არიან შავრამისულის პოსტივიში და პარალელურ სამყაროში ცხოვრობენ და მათ საკუთარი თავის დააჯერეს იმ სხვებსაც შეუძლია იცხოვროს პარალელურ საქართველოში პირიქით და საქართველოს არ აღიარებენ 8 წლის თავზე. აი ამაზე შადიან მარტივად, მაგრამ 31 ოქტომბერი ნიკა 31 ოქტომბერს ძვირფასო მაყურებლებო, არ არის რიგითი არჩევნები. 31 ოქტომბერს არ არის აწყოს არჩევნები. ეს არის მომავლის არჩევნები. ბიძინა ივანიშვილი 31 ოქტომბრის ასე თქვა გამარჯვებისთვის ვერ მოემზადება, მას სურვილი აქვს რომ გამოიმარჯოს, მაგრამ 31 ოქტომბერს კი არ უნდა ბიძინა ივანიშვილის გამარჯობა. ბიძინა ივანიშვილს რა უნდა, იცით? ბიძინა ივანიშვილს უნდა რომ 31 ოქტომბერში ქვის როლით, აგურების როლით, დარბევით, აი რამდენიმე დღის წინ საბურთალო შტაბის ჩვენს წევრს ლაშა-სუცკირიძეს ფიზიკურად გაუსწორდნენ, ლევახაბიშვილის შტაბი ქვები და ასე თქვა დაარბიეს. იცით რა უნდა? უნდა რომ ხერხემალში საზოგადოება რწმენაში გადატეხოს და რამენაერად იქნება გამარჯვებულად თავი გამოაცხადოს, რისი შანსიც არის ნული, რომ ამ ქვეყანაში 31 ოქტომბრის შემდეგ ყველას დაეკარგოს რწმენა იმისა, რომ ეს ადამიანი შეიძლება ოდესმე შეიცვალოს, ისევე როგორც არის პოსტსაბჭოთა სახელმწიფოში ბევრი მართველი, მეზობელ სახელმწიფოებში არ დავასახელებ, სადაც თავისუფალი არჩევნები რო ჩატარდეს 80%-ით დამარცხდება ხელისუფლება, არაერთი 15 საბჭოთა კავშირის რესპუბლიკიდან, მაგრამ ეხლა იქაური ოპოზიცია პრაქტიკულად არ არსებობს და გიჟი უნდა იყოს ვიღაცა მივიდეს მაგალითად ჩვენ მეზობელ სახელმწიფოში და უთხრა წამოდი არჩევნებზე დავამარცხე, თვითონ არავი არ დაიჯერებს და 31 ოქტომბერს უყურებს ბიძინა ივანიშვილი მომავლის გადმოსახედიდან, უყურებს რომ ეხლა რომ დედა უტირო, ეხლა რომ ეს ხალხი დავაშინო, ეხლა ეს ხალხი რომ დავიმორჩილო, მორჩა. სანამ არ მოწინდება ხელისუფლებაში ვიქნები შინაგან საქმეთა მინისტრი, ჩემი პირადი მცველი იქნება, ექიმი იქნება, ჯანდაცვის მინისტრი, ასე შემდეგ. ძვირფასო მაყურებლებო, დედებო, მამებო, ბებიებო და ბაბუებო, მართლაც ხახდო, არ შევხედოთ 31 ოქტომბერს ამ გადმოსახედიდან, მომავლის გადმოსახედიდან შევხედოთ 31 ოქტომბერს. მომავლის გადმოსახედიდან შევხედოთ. ჩვენ გვაქვს ისტორიული შანსი აკეთებინა საბუდამოდ. საბოლოოდ მინდა პატარა კომენტარი ნიკა, ზალიკო უდუმაშვილმა შენამდე გააკეთა განცხადება, რომ ნაციონალური მოძრაობა წყვეც პოლემიკას, რომელმაც ცოტა სამწუხარო სახე მიიღო, არ აქვს მნიშვნელობა ვინ იყო დამნაშავე, ვინ დაიწყო და ასე შემდეგ, მოდი ამას თავი დავანებოთ, წყვეც პოლემიკას ოპოზიციურ პარტიებთან და იგი სწორებას აკეთებს მხოლოდ ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკურ განადგურებაზე, ორშაბათიდან იწყებს ამ პოლიტიკას. შენ კომენტარიც მითხარი ამაზე და დავასრულოთ საუბარი ამ თემაზე. სორია, ვეთახმები, სორია ნამდვილად ნიკა, ორი წუთი მეკრება ალბათ რომ გავნორცო ეს. იმიტომ რომ მართლაც მეამაყება რა, მართლაც მეამაყება ის მოცემულობა, რომელიც დანის რაიონში არსებობს და სხვა რამდენიმე ოლქში, შესაძაც ოპოზიციური ყველა პარტიები გავერთიანდით ოლიგარქის წინააღმდეგ. აქ მე საკუთარი გამარჯვებისთვის არ ვიბრძვი. მე აქ წარმომადგენელი ვარ ასობით ათასი ქართველისა, აქაც ჩემი წილი გამარჯვება მოუპოვო ქართველ ხალხს ოლიგარქის წინააღმდეგ და მაშინ, როდესაც ქართველმა ხალხმა ჩვენ მოგვისაჯა ერთობა განსაკუთრებით 20 ივნისის შემდეგ და ჩემს აზრით გავრილობის ღამე არ დამთავრებულა და დღემდე გრძელდება, მაშინ, როდესაც ხელისუფლება გაურბი ჩვენთან დებატებს, იმიტომ რომ სათქმელი აღარ აქვს ელემენტარულად არაფერი, ბუნებრივია მათ ეს სურათი აწყობთ, რომ თუნდაც საგნობრივად ოპოზიცია კამათობდეს სხვა ოპოზიციურ პარტიასთან. ამიტომ ჩვენ არ ვასხამთ ამით წყალს გამარჯვების ცისკოზე და ვასხათ ბიძინა ივანიშვილის ცისკოზე და სწორი არის ასე. როდესაც მე მაგალითად კონკურენტი მყავს ადამიანი კალაძის ძმაკაცი, რომელსაც შანსი არ აქვს უბრალოდ გამარჯვების, მაგრამ რაღაცა ესეთი წირვაში დაღლილი მდელივით რომ თითქოს უმციკლო ადამიანია, ისე რომ წარმოაჩენს თავს სინამდვილეში, საერთოდ დამოკიდებულებაა იყო შეხვედრაზე მისული და არ შეუშვეს გდანში შეხვედრაზე, რამდენადაც ჩვენთვის ვიცით, კობიაშულზე მაქვს ლაპარაკი. არა, იცით რა არის, ეს არის ადამიანი.
დაგვაგვიწყდა ნიკა, ეს არის ადამიანი, რომლისგანაც ნასროლი ქვა არ გამტვირებია, იმიტომ რომ ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტად თავი ისე არჩევია დელეგატებს, რომ ერთ-ერთი მოწინააღმდეგე რეზოარველაძეს დელეგატს სახლიდან გამოსულს ნარკოტიკი ჩაადებია და გახსოვთ ალბათ ხო წლების წინ როგორ გაიმარჯვა. ამიტომ მე არ მიკვირს ამ ხალხის, ნამდვილად არ მიკვირს რა, რაც უფრო რთული არის ბრძოლა, ძვირფასო მაყურებლობო, ძვირფასო ქართველობო, უფრო დიდი იქნება ტრიუმფი. ნამდვილად ამ ქვეყანას ექნება ნათელი მომავალი და ერთობით ჩვენ შევძლებთ ყველა მანკიერების წასულში ჩაბარებას და ბავშვებთან ერთად, ახალგაზრდებთან ერთად, რომელთაც ქვები ესროლეს დიახაც, მე ვერ მომარტყამ და საიდღანაც მეცხრე სართულიდან თუ სახურავიდან ასრულს ყოჭაღ მას თუ იმას ის ჰქონდა ჩაფიქრებული, რომ მელია სამხოტორა თავს გავარტყავ, მარტო და სხვას არ მოხდება და ამდენად თავდაჭერებული იყო, მერთვა გაუმარჯოს ამ ადამიანს, მაგრამ სხვას რომ მოხვედრო და ქვაქვაზე არ დაუდიათ მთელი 8 წლის განმავლობაში და ქვებს ისვრიან, არაფერი არ გაუკეთებიათ მილიარდელი ადამიანის ხელში. ამიტომ ტკიცეთ ვიყოთ ხახნო, შვიდათ ვიყოთ. ეს არის კარგი გაგებით შტილი ქარიშხლის წინ და 31 ოქტომბერს საარჩევნო უნებთან ქარიშხალი უნდა ამოვაგდოთ. ამბოვარდება აუცილებლად და ერთი ცალი ბიულეტენით თქვენ ხელში თქვენ შეგიძლიათ საქართველოსი ყველაზე მდიდარი ადამიანი დაამარცხოთ და სილა გააწნათ დემოკრატიულად აი ამ ადამიანს, რომელიც 8 წლის განმავლობაში დაგვცინის და ადამიანმა, რომელმაც განიძრახა, რომ ფაშათ მოაჯდეს ჩვენს რესპუბლიკას. ეს დაუშვებელია, ეს ვერ მოხდება. ისტორია ჩვენ გვიგზავნა დამარცხებას ამ ეპოქალურ არჩევნებზე და გამარჯობა იქნება ხალხის ანგარიშზე დაფიქსირებული. დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. ყველას და ხახნო, არ გავტყდეთ რა, არ გავტყდეთ, არ შეუშინდეთ არაფერს. გადავლახოთ უნდა. მე ვიცი, ბევრ საჯარო მოხელეს სურვილი აქვს იყოს აქტიური, მაგრამ ვერ აქტიურობს. ეს ყველაფერი წასოს უნდა ჩაბარდეს. და რატო ქონდათ, იცით, ესეთი სითამამბე იმ ადამიანებს, ვინც ქამესურა, წახალისებულები არიან. იმიტომ რომ კორცხელში მოხდა არაფერი, შტაბში შეგვიwordენ ახალქალაქში გაერთიანებულ ეს არაფერი. ჯაჭვით წემა ევროპის ჩემპიონი ფედერაციის პრეზიდენტმა გეგეშიძემ არაფერი. და რაღაცა ისა დაუჟელობის განცდა აქვს და ამას ბედავენ. ამ ყველაფერს ძალიან მალე უკვე დაუსვამთ წერტილს და შინაგან საქმეთა მინისტრი, გენერალური პროკურორი მინდა თქვა, რას თავაზობთ, რა გეგმას, რა გეგმა აქვს ნაციონალური მოძრაობა ძალაერთობაში გაერთიანებულ ოპოზიციას. მიამაყება ნამდვილად, რომ მომდევნო ხელისუფლების პირობებში ავირჩევთ ისეთ შინაგან საქმეთა მინისტრს, ისეთ გენერალურ პროკურორს, რომელიც შინაგან საქმეთა მინისტრია. მესმის. დიახ, დიახ, სააკაშვილის გაცხადება და გეგმა არის ერთადერთი უებარი გამოსავალი ამ ძიმე მდგომარეობიდან. სანამ ქვეყანაში შინაგან საქმეთა მინისტრი არ იქნება ქვეყნის შინაგან საქმეთა მინისტრი, გენერალური პროკურორი არ იქნება ქვეყნის გენერალური პროკურორი, მანამდე პრობლემები იქნება ეკონომიკაში, სოფლის მეურნეობაში, ასე შემდეგ, ასე შემდეგ. შემდეგი შინაგან საქმეთა მინისტრი შევახსენოთ თქვენ მაყურებლებს ჩვენი გეგმის მიხედვით, ხო? შეირჩევა არასამთავრობო ორგანიზაციების მიერ. რამდენიმე კანდიდატურა წარუდგენე პარლამენტს და უკვე პარლამენტი თანამდებობაზე, მინისტრის თანამდებობაზე დანიშნავს, როგორ იცით, 1/3 ოპოზიციონერების თანხმობით. ოპოზიციონერების 1/3 თანხმობის გარეშე ქვეყანაში შეიძლება საკუთარ მინისტრს ვერ ეყოლება და გენპროკურატურაზეა, გენპროკურორებზეა და ასე შემდეგ. სამართლებრივაზე კიდე იქ ბევრი საუბარია. და თავარი საპარლამენტო. ძალიან დიდი მადლობა. და საპარლამენტო რესპუბლიკაში და დავას მინდა ეს თქვა უბრალოდ იმ მნიშვნელოვანი გონი, რომ ეს იდიოტობები, ეს გიჟობები დამთავრდეს 1960-ით, ხო? რომ ადამიანის უფლებათა კომიტეტის თავმჯდომარე საპარლამენტო რესპუბლიკაში ოპოზიცია მოდანიშნოს და სახალხო დამცველიც. აი ამის შემდეგ არავის არ ექნება თავში დაიღებული აზრი, შეიძლება ქვეებს ისა ბოდიში ნიკა ქვეებს, ეს არის ლევან ახობაძე, რომელიც არის სუსის ერთ-ერთი დეპარტამენტის უფროსი, მისი ხელმძღვანელობით ხდება ეს დარბევები და სუსთან კავშირებითაც გითხარით ბარეთ ბრასაპირებ და ამით დავასრულოთ. სოში უნდა გაუქვდეს, იმიტომ რომ ამათ რეალურად კუც გადაარქვეს სუსი და გაორმაგეს დაფინანსება. 135 მილიონია, არაფერს არაკეთებენ გარდა იმისა, რომ მაჟორიტარ კანდიდატებს ოპოზიციური პარტიებიდან გვითვალთვალებენ. აი სუსის თანამშრომელთა უდიდესი ნაწილი ხმას ქართულ ოცნებასაც არ მიცემს. არ მიცემს, ნამდვილად არ მიცემს, იმ იმ შუშშიც ქართული ოცნების, რა ვიცი, ქართული ჯგუფის ხელმძღვანელები არიან და მოსამსახურო პერსონალები. გაუქმდება ხახნო და დეპოლიტიზირება მოხდება ამ უწყებების. შეუძლებელი არის ქვეყანაში კონდეს პრეტენზია განვითარებულ ცხოვრებაზე
და ჩვენ ყავდეს პოლიტიზირებული პოლიციელი ან პროკურორი. მოდი ეხა სიმართლე ვთქვათ რა, მე ისეც არ გამიკვირდება, ხვალდაზე გამოვიდეს რომელიღაცა ქართული ოცნების წარმომადგენელი და თქვას რომ თვითონ მოუწყო საკუთარ თავს, ხახდო? თელმა საქართველოს მიცის რომ დანში პრივატურში აგემს ქართული ოცნება ოპოზიციასთან. ამათხელში ბამბაც კი იჭრიალებს და მიუმართავ კალაძე, ივანიშვილს, კობიაშვილს, ვინც ხახდო ფთხილად იყავით. თქვენ დღეს ცეცხლს გაითამაშეთ. აქ რო ფატალურად დასრულებულიყო, თქვენ ხდებით რა პროცესებს დაედებოდა სათავე? ამიტომ ცოტა დაიაზრეთ. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა წარმატებით. ძალიან დიდი მადლობა. ეს იყო ნიკა მელია გდანიდან, ადგილიდან, საიდანაც პრაქტიკულად არ გამოდის, იმიტომაც იგებს სავარაუდოდ არჩევნებს. ასე მოიგებს არჩევნებს დარწმუნებული ვარ ჩემი მეგობარი ნანუკა.